40 миллионов долларов საქართველოს თანხა საერთაშორისო სავალუტო ფონდი გამოყოფს. Ამის შესახებ ფონდის მისიის ხელმძღვანელმა მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. Ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განცხადებით გაფართოებული დაფინანსების მექანიზმის მიმდინარე პროგრამის ფარგლებში ეროვნულმა ბანკმა პროგრამით გათვალისწინებული ყველა კრიტერიუმი შეასრულა. Საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის შეფასებით ეროვნული ბანკის მიერ გატარებული მონეტარული პოლიტიკა ადეკვატურია და არსებულ ვითარებას შეესაბამება.